ახალგაზრდული ალიანსი ეკონომიკური სამართლიანობისა და ბიზნესის თავისუფლებისთვის ტელეკომპანია მაესტროს სატელიტური თემშების დააყადაღებას ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვად და ბიზნესზე განხორციელებულ ზეწოლად მიიჩნევს. ალიანსი თვლის, რომ სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული ქმედება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდავს. ახალგაზრდული ალიანსი ეკონომიკური სამართლიანობისა და ბიზნესის თავისუფლებისთვის დღეს ჩამოყალიბდა, მასში იურისტები და ეკონომისტები გაერთიანდნენ. როგორ შეიძლება ჩამოთმებული აქვს მიწები აქცია იყო წვინა კომერციული თვალსაზრისით გამიზნული აქცია ეს იყო მოგებაზე გათვლილი აქცია და შესაბამისად არ არსებობდა სახელმწიფო აუდიტის ის კონკრეტული არგუმენტაცია და დასკვნა რომელიც ტელეკომპანიას წარმოაჩენდა როგორც სამართალდამღვევს